მოდი გაიწიე მეთქი. მოდი გოგო, რა იყო, მოდი. გაიწიე მეთქი, თანდილა ნუ მეხები ბიჭო, გადი აქ. რა იყო ნანა, გემართა კაცო, მოდი რა იყო? პირველი ღამეა, მეორე ხო არ არის. ე თანდილა ეროგენულ ზონებს ნუ ეხები ბიჭო, თორე შეიძლება დაგნებდე კიდევაც. გაიწიე მეთქი ეხლა. რანაირად ლაპარაკობ, ხმა უნდა დამნებდე? როგორ შეიძლება ეგრე მოხსევა ეგ? გაიხადე ეხლა ეგ ჩაგიცვია რაღაცა, გაიხადე, მაგის დრო არ არის ეხლა მიდი. აბანოში არ ვიხდი ბიჭო და აქ გავიხდი? აქ თუ ძალიან გერიდება, მე გავალ და ორ წუთში შემოვალ და გახდენი დამხვდე მერე. ორ წუთში შემოვალ, აი გავალ ეგ. ორ წუთში უნდა მაზიარო სექსის ხელოვნებასა? რაში არ გაზიარო? აბა მიდი. რა დავაშავე ღმერთო რა. რათა ვარ ეგეთი უბედური? თედო პაპა! გაბრუნათ ძია. წუწურაქო ზაქრო. ვიცი თქვენ ძალიან შეგაწუხეთ, მაგრამ იქნება დარეკოთ თამ რო ძალოსთანა და უთხრათ რომ კიდე ერთხი გამონაკლისი დაუშვას და ილოცოს ჩემთვინა, ჰა? ძალიან მჭირდება თქვენი გვერდში დგომა. კარგი გოგო, კარგი რა შააღონე გული კაცო. პირველ ღამეს მაინც დაგვასვენე ადამიანო. ვა! მე ეგა დაიცა! შემოიდე? მე შემოხა? არ მაინტერესებს, უნდა შემოიდე. აი. უკვე შემოხვედი? აი. რა თიხდი ეხლა, ჰა? რა თიხდი მეთქი გეუბნები შენა? გაიწიე მეთქი ეხლა აქედანა ბიჭო. შენ ეხლა მამისმინე? მე ცოტა ღრმა ძილი ვიცი და არაფერი არ მაკადრო ძილშია, გაიგე? გადაბრუნდი მეთქი ეხლა აქედან.